Ocros Chardak is Mimdebare, Territoria Zekapebar, Argos, Mishen, Globisati Nahum, the Kotmum, the Nokuridan, Axia, Bida Isreba, Amisha Sareb, Arasan Torobo, Organizatia, Democrat, Uli, Chartlovis, and Shigamar to Briefing Zeganets Hades, Patigan Martabitukoshek, Nilia, NGO Coalizia, Romositatam, the Arasan Torobo, Organizatia, Gaertianabuli, Chamblovis, Cherbis, Mises at Coalizis, Arabic, Culturally, Mengudrovis, Zekotan, Ocros Chardak, and Siochloseda, Rionis and Abirozolis, Dazianebus, Sahelaben, Arasan Torobo, Argos, Mishen, Globis. შეჩერების მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება უკვე ელექტრონულადაც დაიწყეს. მშენებლობასთან დაკავშირებით გასულკვირას უკვე გაავრცელა განცხადება ქუთაისის მერიამ. პროექტი გარდა იმისა, რომ შეთანხმებულია კულტურული მემკვიდრეობის აგენტოსთან, ასევე ზიანს არ აყენებს მდინარე რიონის სანაპირო ზოლს, აღნიშნულია მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Შენებლობა მიმდინარეობს რიონის სანაპიროზე და ეს გახლავთ ერთადერთი ადგილი, რომელიც სტუმრებისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის გახლავთ დასასვენებელი ადგილი რიონის სანაპიროზე და შენებლობა მიმდინარეობს 50 მეტრიან ზონში ოქროს ჩარდახიდან, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ჩვენ დღევანდელი შეკრების ფარგლებში გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, რომ აქციები იქნას დაგეგმილი და აქტივობები იქნას მაქსიმალურად განხორციელებული იმისათვის, რომ შენებლობა რეალურად აიგზალოს. Კარგი იქნება თუ თვითმფრთელობიდან იქნება არგუმენტი ერებული პასუხები და 500 ადამიანზე მეც რომელსაც აქვს სურვილი რომ ეს კოდის სკვერის სახე მოусმინოს და გაითვალისწინოს მისი მოსაზრება და ეს არ უნდა იყოს თემა რომელიც უნდა გახდეს ესე ვთქვათ პოლიტიკური ჩარჩოს მატარებელი ჩვენ არ ვაპირებთ რომ ესე ვთქვათ გადავუხვიოთ მიზანს ჩვენთვის მიზანი არის მნიშვნელოვანი მიზანი რომ შეჩერდეს ნებართვა და მას ჰქონდეს სკვერის სახე